რადიოიმედზე დავით მაღლაფერიძესთან ერთად გგავ მოგესალმებით, მადლობა რომ გვისმენთ და გვიყურეთ პლატფორმებზე imedi.ge, myvideo.ge, ასევე magti.ge ტელევიზიით 53 არხზე და რადიოიმედის Facebook გვერდზე შეგახსენებთ რომ 1 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის შუალედური და მერის არქივები, რიგარეში არქივები იმართება და რა სიახლეები დაგხვდებათ საარქივო უბნებზე, მისულ ამონორჩევებს და რა იცლება ამონორჩულთათვის რა ეტაპზეა ზოგადად საარჩეო პროცესში ელექტრონული ტექნოლოგიების დანერგვა ამ საკითხებზე ვისაუბრებთ ჩვენ დღეს გადაცემის სტუმრთან გიორგი კალანდარიშვილთან ცენტრალური საარჩეო კომისიის თავმჯდომარესთან მოგესალმებით ბატონო გიორგი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის მოგესალმებით დავით დიდი მადლობა სტუმრობისთვის ჩვენ ვაფასებთ თქვენს როლსა და წვლილს на амнишном процессе, расцы кви амомчвелта информиреба им инновациеби сада сияхлеби шесахэб ამას არჩეულო მოდერნიზაციის ნაწილი არის და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ამ ჩართვის შესაძლებობისთვის და მივესალმები რა თქმა უნდა ჩვენს მენელსსა და მაყურებელს. მადლობა თქვენ თანამშრომლობისთვის. მოდით ვთქვათ 1 ოქტომბრის პარლამენტის შუალედური და მერის რიგარეში არჩევნებზე დავიწყოთ საუბარი ამ თემით. ვის ვირჩევთ? სად და რა სიტუაცია დახვდებათ ადამიანებს, რომლებიც მივლენ და მონაწილეობას მიიღებენ არჩევნებში? მდიდა მადლობა აუცილებლად უნდა დავიწყოთ იმით რომ თქვენ სწორად აღნიშნეთ 1 ოქტომბერს მიმდინარე წლისას გორი კასპის მაジョრიტარულოქში გამოიმართება პარლამენტის შუალედური არჩევნები და ამ მუნიციპალიტეტებში რეგისტრირებული ამონჩეველებს ექნებათ შესაძლებობა აირჩიონ პარლამენტის გამოკლებული წევრი შესაბამის მაジョრიტარულოქში და ასევე გურჯაანის მუნიციპალიტეტში ჩვენ ვატარებთ მერის რიგარეში არჩევნებს და ამ შემთხვევაში გურჯანის მუნიციპალიტეტში რეგისტრირდა მომმჩევლებს ექნება შესაძლებლობა აირჩიონ გურჯანის მერი. ა საერტო ჯამში ორივე ტიპის არჩევნებისთვის იქნება 133 უბანი და ამ 133-დან 103 იქნება ელექტრონული ტექნოლოგიების მეშვეობით აღჭურვილი, ხოლო ტრადიციულ ნაწილში დანარჩენ 30 უბანზე განხორციელდება ტრადიციული წესით კენჭისყრის პროცედურები, თუმცა რა თქმა უნდა მანდატს გარკვეული მოდერნიზების ელემენტები აქვს ის შესაძაც ასევე მსუსრო ვისაუბრო. პირველ რიგში დავიწყოთ იმით რომ გასულ წელს საკანონმდებლო ორგანო მიიღო ცვლილებები საფუძველი ჩაუყარა საარჩეო რეფორმას, რომლის თანახმადაც და შემდგომ ამ გადაწყვეტილების აღსრულების მიზნით ტესკო მასევე მიიღო კიდევ დამატებით გადაწყვეტილებები, რომელთა თანახმადაც 2024 წელს მთელი ქვეყნის მასშტაბით საპარლამენტო არჩევნებისას ამურჩეულთა 90%-ს ეკნება შესაძლებობა კენჭისყრის დღეს ისარგებლოს იმ სერვისებით, როგორიც არის ამურჩეულთა ვერიფიკაცია, იგივე რეგისტრაცია და ასევე განსხვავებული ტიპის ბიულეტენი მოათავსოს ხმის მთვლეო სპეციალურ აპარატში, რომელიც ასევე იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ კენჭისყრის დასრულებიდან ძალიან მცირე დროში თანაცარი მონაცემები იყოს ამобеჭვდილი ამ აპარატიდან და შემდგომ ასევე ინოვაციის სახით რომელიც ჩვენ გასულ არქივნებს 29 აპრილის შუალედურ და რიგარეში არქივნებს, რომელიც ქვეყნის მასშტაბით 10 მუნიციპალიტეტში ჩავატარეთ ინოვაციის სახით ტაბლეტების, იგივე პლანშეტების მეშვეობით უზნელყავით წინასარი მონაცემების გადაგზავნა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამით ფაქტობრივად პასუხობთ ელექტრონული არქივნების განმარტებას, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ელექტრონული არის არქივნები, ოდესაც ხმების დათვლის, ხმების მიცემის, შედეგების გადაცემის და ამონმხველთა რეგისტრაციის ნაწილში, რომლით მე მათგანში გამოიყენება ტექნოლოგიური საშუალება, მათ შორის ინტერნეტი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ საარჩეო ადმინისტრაციამ შეაფასა და გაანალიზა რა რისკები და საფრთხები, რომელიც შესაძლოა ინტერნეტის გამოყენებას გქონოდა, ამიტომ არც ხმების ხმის მიცემის ახმების დაtwilioის, ხმების მოთავსებისა და მიცემის და არც ვერიფიკაციის ნაწილში ინტერნეტის კომპონენტი არ იქნება გამოყენებადი, |");იქიდან გამომდინარე რომ კიბე საფრთხეებთან დაკავშირებული რისკები იყოს მხსნელი და აპარატები არ იყოს მოწყლადი ამ განმოვებებთან მიმართებაში. თუმცა რა თქმა უნდა შედეგების გადაცემის ნაწილში ჩვენ გვექნება ინტერნეტი და ამით იმის განmartებაა მსურს და იმის თქმაა რომ |");როდესაც გვესმის ელექტრონული არქივები ამან გარკვეულწილად რეგიმיתები შექმნა რომელიც რომელსაც მიზანმიმართულად თუ ნებლით თუ უნებლიეთ საზოგადოებაში datoa გარკვეულ განსთან რომ თითქოს ინტერნეტის კომპონენტი აქვს გამოყენება აქვს ადგილი თითქოს ახლიდან გაუსულად შეგვიძლია ჩვენ არჩვენებში მონაწილეობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ სხვადასხვა თემები მანიპულაცია რომელზედაც პირდაპირ მთა აღნიშნოთ და ჩვენ ჩვენი მსმენელი საყურადღებო თქვა რომ არცეთ კომპონენტში, არც ვერიფიკაციის აპარატში და არც ხმების მოთავსებისა და დათვლის აპარატში ჩვენ არ გამოვიყენებთ ინტერნეტს ზუსტადაც რომ იმ საფრთხებიდან გამომდინარე, რომელიც ინტერნეტის გამოყენებას ამ პროცესში შეიძლება ქონდეს, ამის კარგი მაგალითი ჩვენ გვყავს გერმანიის შემთხვევაში, როდესაც გერმანიის საკონსტიტუციო სასამართლომ აკრძალა ინტერნეტით ინტერნეტის კომპონენტის გამოყენება საარჩევნო პროცესში და ასევე ისიც უნდა ითქვას, რომ ისეთი ქვეყნები სადაც ინტერნეტის გამოყენება სხვაგვარად ძალიან სიფრთხილით ეკიდებიან ამ საკითხს და მასშტაბები ფაქტობრივად ესტონეთის გარდა ძალიან მცირი არის, სადაც ინტერნეტის კომპონენტი არის გამოყენებადი. შესაბამისად, ჩვენ ამ რისკებისა და საერთაშორისო კარგი პრაქტიკის და ანალიზის შედეგად მივედით იქამდე, რომ სერვისები, რომელსაც არჩეული ადმინისტრაცია შეstavazებს ამურჩეველს, უზრუნველყოფს უსაფრთხო მონაცემების არჩეული. ზუსტად აი ეს თემა მინდა განვავრცო. ხალხანი, ხვდებით რომ ტექნოლოგიების ეპოქაში ცხოვრობთ და ბუნებრივია მას თავისიიკეთები მოაქვს და ਹੁੰდა მოხდეს გადაწყობა. მეორეს მხრივ, რეპუტაცია ცენტრალური საარჩევნო კომისიის თქვენ მიסי პირველი პირბდანდებით, რომელიც ვთქვათ სანდოობის მაღალი ხარისხით უნდა გამოირჩეოდეს. როგორ ფიქრობთ ის ფორმა რომელსაც ნერგავთ გულისმოფ ელექტრონულ არქივებში გადასვლის აწილს ამ როგორ შეფასდება საზოგადოების მხრიდან ის თქვა პროცესი რომელიც ერთგვარ რაღაცა თქვა საკითხების გავლაში შესვას გულისხმობდა თავად ამომრჩეველში რამდენად წარმატებით გაიარეთ და თუ ექნება შესაძლებლობა ამომრჩეველს ისევ ადგილზევე მიიღოს თქვა კონსულტაცია თუ კარკეული ტიპის პრობლემა შეექმნა ტექნიკური კეთილი ზოგადად ნებისმიერ სიახლეს სჭირდება საზღვარგარდობამდე ამ შესახებ ინფორმაციას დაყওয়ანა და საზღვარგარდების ინფორმირება და განათლება მათ შორის ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი არის ზოგადად საარქეოლოგიო პროცესისთვის, საარქეო კულტურის განვითარებისთვის და განსაკუთრებით როდესაც ჩვენ საუბრობთ ასეთ ფართო მასშტაბიან ინტერვენციაზე, ტექნოლოგიურ ინტერვენციაზე, მე მხვდავდი იმის არ რომ 2018 წლიდან ჯერ კიდევ საარქეო ადმინისტრაციამ დაიწყო სხვადასხვა ტიპის შუალედური თუ რიგარეშე არჩევნების პირობებში სხვადასხვა ტექნოლოგიური საშუალებების პილოტირება, ტესტირება, დამყოლაფერმა მიგვიყანა ზუსტად ჩვენ და მათმა განვითარებამ და დახვეწილმა პროცესმა იქამდე რა გადაწყვეტა დღეს ამის თაობაზე საკანონმდებლო ორგანოში არსებობს, ხო? შესაბამისად მიშოვવાની არის ის რომ საზოგადოებამ ჩვენმა ძირფასმა მომრჩველმა რომ მიიღოს ეს ყველაფერი პირველ რიგში ინფორმირებული იყოს ის იმ სერვისების, ინოვაციების და პროცედურების სახებ, რომელსაც საარჩეო ადმინისტრაცია მათ შეスタვაზებს. და არამხოლოდ ინფორმირებული იყოს ის ისოდეს ასევე ის დადებითი მხარეები და ის მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც ამ კომპონენტების გამოყენებასთან აქვს, ხო? ის რომ მაგალითად პროცესი უფრო მარტივდება, ის რომ პროცესი უფრო უსაფრთხოა, ის რომ პროცესი კიდე უფრო მეტად გამჭვირვალე არის. ვიდრე შეიძლება ეს თვა ტრადიციული შემთხვევაში იყოს, თუმცა ტრადიციული ნაწილშიც არც ეს შემთხვევაში ტრადიციული უნების ნაწილი არ უნდა მიადგეს ჭრილი, რომ იქ სრული მოდერნიზების პროცესი არ მომდინარეოს, იმიტომ რომ იქაც ასევე სათანადო საკანონმდებლო გარანტიები არის, რომელიც უზრუნველყოფს ღიაობას, საჯაროობას პროცესისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, ჩვენთვის მთავარი არის, რომ ამომრჩეველი იყოს ინფორმირებული ამ სიახლეების შესახებ, მისი დადებითი მხარეების შესახებ. და რა თქმა უნდა თავად თვითონ გადაწყიტოს შემდგომ და შეაფასოს რამდენად ეს მისთვის უფრო მისაღები ფორმა არის თუ არა. ჩვენ ყოველი არჩევნების შემდეგ ერთის გამოკლებვით, მაგრამ ყველაზე ერთერთი მსხვილი ასეთი ტექნოლოგიური ინტერვენცია, როდესაც 29 აპრილის არჩევნებში გქონდა გამოკითხეთ ეგრეთ წოდებული ჩვენი რესურსის ჩავატარეთ ეგზიტ პოლები 4500-მდე ამ მურჩველი იქნა გამოკითხული, რომელთა კვალიფილება ტექნოლოგიების გამოყენებასთან მიმართებაში არის ძალიან მაღალი. 97% ანი, 97% ანი კვალიფილება, რაც ასევე მიუთითებს იმაზე და დამასუსტებელი კითხვის პირობებში ჩვენ მკითხულობთ ასუხებს რომელთა თანახმადაც ამომჩეულს უпроმიშნლოდ გაუმარტივიდა ამით პროცესი, უпроსანდო და უпроტრანსპარენტულად მიაჩნია ეს პროცესი. შესაბამისად, ეს ჩვენ კიდევ ერთხელ გვვაძლევს იმის მოტივაციას, რომ მიმღებლობა საზოგადოებაში ამ აპარატების შექმნა ძალიან მაღალე, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ 2018 წლიდან მოყოლებული 7 პილოტი და ეხა ეს მერვე პილოტი, პილოტი არ აღარქვია უკვე გენერალური რეპეტიცია 2024 წლის არჩევნებვისთვის მოგხსენ ჩვენი მის შესაძლებლობას რომ სადაც კი ეს არჩევნები ჩატარდა ინფორმაირების კამპანიები იყო მაქსიმალურად საზოგადოების ესე ვთქვათ ამომრჩეველთა სრული დაფარვის მიზნით ყველა ჩვენს ხელ არსებული შესაძლებლობა გამოვიყენეთ იმისთვის რომ ამომრჩევლვისთვის ინფორმაცია მიგვაწოდებინა მეორე ის რომ უკვე ამცილებების ინიციატივების მეორე დღიდანვე ჩვენ ახალი სტრატეგიული გეგმა მივიღეთ ამოქმედო გეგმა სადაც დეტალურად გავწერეთ ყველა ის აქტიობა რომლის მიხედვითაც ჩვენ უზრუნველყავდით საზოგადოების სრულ ინფორმირებას 2024 წლის არჩევნების უკვე დღევანდელ დღემდე დარამხო ინფორმაირებას, არამედ გამზადება შესაძლებლობების განვითარებას, კვალიფიკაციის ამაღლებას, ჩართული მხარეების, ძნობიერების ამაღლებას, ღირმის ეულად ეს არის პოლიტიკური პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მედია საშუალებების არმომადგენლები, რომლებსაც ჩვენ ინტენსიურ რეჟიმში ვხდები სხვადასხვა ფორმატებში მაtorchрис უკვე ღირს მდგომარეობით ცესკოს მიერ ორგანიზებული არაერთი სასწავლო პროექტი განხორციელდა ჩვენს სწავლების ცენტრიდან ერთად საარჩონა ადმინისტრატორის კურსები, განვითარების სკოლები, ბანაკები მე11-ე მე12-ე კლასებში მოდულის სახით გვაქვს შეტანილი უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში 15-დან მეტ უნივერსიტეტები უნივერსიტეტთან გვაქვს მემორანდუმი და 15000 მეტი ადამიანი არის სიღრმისეულად ღვანდელ ღემდე უკვე გადამზადებული. ამასთანავე მინდა აღნიშნო, რომ ასეულ საარჩეო რეფორმის ნაწილი იყო პირველად მასშტაბური საсертификаაციო გამოცდების პროცესის ორგანიზება, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ის თუ სურს იყოს საარჩეო კომისიის წევრი ან ხემძღვნელი პირი, მათ აუცილებლად უნდა აიღონ საсерტიფიკატი, რომელიც ამ დასტურებს მათ შესაბამის სდნას ხმძვანელი პირი პოზიციაზე გამწესებისა თუ უბნის და იმ შემთხვევაში თუ ისინი ასეთი სერტიფიცირებული პირი მომართავს კომისიას ასეთ შემთხვევაში იქნება მას უწევა მოსილება მიიღოს კონკურში მონაწილეობა რაც თავის მხრივ ასევე ემსახურება იმას რომ ერთის მხრივ ჩვენ უზრუნველყოფთ კვალიფიციური ადამიანზადებული პოტენციური წევრებით შესაბამისი ბაზების ფორმირება, თამასანოვი თავის მხრივ ეს ემსახურება ასე უცნობიერების ამაღლებას საარჩევნო პროცედურებთან და ინოვაციებთან დაკავშირებით. შესაბამისად ეს ერთობლიობაში და ჩვენს მიერ დაგეგმილი აქტივობები, რომელიც იქნება საჯარო რომელიც მოიცავს საჯარო დემონსტრაციებს, სოფელ-სოფელ, რაიონ-რაიონ ჩვენ ერთ-ერთი წარმატებული და მდგრადი პროექტი, რომელიც არის ვისაუბრებით ამომრჩეველს, რომელიც სოფელ-სოფელ დავდივართ ვისაუბრებით ამომრჩევლებს საჯარო დემონსტრაციები გვექნება აპარატების, სხვადასხვა საშუალებებში, სხვადასხვა უצებებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ჩვენ მოგცემთ იმის შესაძლებლობას, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ გეგმა ზომიერად, იმ გეგმის ამოქმედო გეგმის და სტრატეგიული გეგმის მიხედვით 2024 წლის ოქტომბრის არჩევნებამდე მივიდეთ ისე, რომ ყველა ამორჩეულამდე მივიტანოთ ინფორმაცია, მაგრამ აქვე თქვენი ნებართვით ერთვდავ ამატებ უნდა არის შნუსიც რომ გარდა იმისა რომ ამ ტექნოლოგიურ ინტერვენციას მთელი რიგი სიკეთეები შეუძლია პროცეს მოუტანოს როგორიც არის მაგალითად ადამიანური შეცდომებით ადამიანური ფაქტორით გამოწეული შეცდომების მინიმუმამდე დაყვანა შედეგების სიზუსტე შედეგების გამოყენების მნიშვნელოვნად მნიშვნელობული დრო პროცესის სიმარტივე და ასე შეგდავს მინდოდა მეკითხა ბატონო გიორგი გავიგერო ძალიან მნიშვნელოვანია თითეული ჩვენ თანაგანისტვის ამორჩალვის და საბოლოო ჯამში ქვეყნისთვის ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენება არჩევნებზე თავად ინსტიტუციას ცესკოს რას აძლევს ეს როგორ ფიქრობთ აი ის კონდი რომელიც მუშაობთ და ძალიან მნიშვნელოვანია გამართულად და სრული პასუხობის გებლობით და პროფესიონალურად მაღალი სტანდარტით შეასრულოთ თქვენი სამუშაო იმიტომ რომ ეს უნდა შეფასდეს და თავისთავად ნდობა რომელიც არის საზოგადოების უნდა იყოს შენარჩუნებული როგორ ფიქრობთ ამ კუთხით რა სარგებელს მიიღებს თავად ცესკო ჩვენ საზოგადოებამ მივიღებთ სტრაფად ვთქვათ ინფორმაციას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ესი ალბათ ყველა სახსოს და მედიებს განსაკუთრებით ჩვენს კოლეგებს რომ ნვიც ვათენებდით ღამეებს, რომ ვლის პარალელურად ჩვენ ეს ინფორმაცია მიგვეწოდებინა საზოგადოებებისთვის. აი კიდევ რა ვთქვათ შესაძლებლობას იძენს ცესკომით. მე გულწრფელად გეტყვით ერთ რაღაცას, რომ ამ პროცესის ნანერგვით ხარჩუნო ადმინისტრაციას შეიძლება იქნებნოდეს აღქმარო თითქოს ჩვენთვის რაგაცები მარტივდება მაგრამ უფრო გართულდა ჩვენთვის ადმინისტრირების სვალსაზრისი თუმცა ეს ერთის მნიშვნელოვანი გამოწვევაა როგორც უკვე გითხარით დაწებული ინფორმირება განათლებით გაგზელებული შესაბამისი ბიზნეს პროცესების იდენტიფიცირებით განხორციელებით გაცრებული ელემენტარული მნიშვნელოვანი ლოგისტიკური საკითხით, როგორიც არის შესაბამისი საწfromRGBების ადმინისტრირება, ამ ახალი ინვენტარის შესყიდვა, მიღება, გაცემა, დაბრუნება და ყველა იმ სათანადო პროცესის ადმინისტრირება, რომელიც უკავშირდება მათ ეფექტიან ფუნქციონირებასა და ადმინისტრირებას ზოგადად კენჭისყრის ძღის, მაგრამ ჩვენთვის მთავარი არის ამ შემთხვევაში არა ის შრომა და რესურსი რომელიც ამ ყველაფერში იდება ადმინისტრაციის მხრიდან არ ამედის რა შედეგი შეიძლება ამ ყველაფერს კონდეს ასე მე მინდა გითხრათ რომ ვერ ვიტყვი რომ ეს იქნება პანაცეა იმისა რომ ერთი ხელის მოსმით რა თქმა უნდა ყველა საკითხს ბომბდე აღმოფხვრის და მოაგვარებს მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს არის შესაძლებლობა იმისა რომ პირველ რიგში კიდევ უფრო მეტად საჯარო და გამჭვირვალე გახთეს ტენჯის ხილის ძрис პროცესი და არ დარჩეს კითხები მის ადმინისტრრებასთან მიმართებაში და გეთყვით რათო ერთი არის რომ აპარატები უтყუარად და ზედმიწევნით ფუნქციონირებენ ეს დადასტურა 7 მარჩენებმა ეს დადასტურა სხვადასხვა ქვეყნებში მათმა გამოყენებამ ეს აჩვენა იმან რომ უკვე საერთაშორისო ტენდერი შედგა ესკრიტორების აგენტოს ადმინისტრირებით მათ ხარმიშ ხარდაჭერა გაგვიწიეს ამ тенდერის საჯარო და ზოგადად მაღალკვალიფიციურ დონეზე ადმინისტრებისვის და უკვე ხელშეკრულება გაფორმდა ისეთ მნიშვნელოვან დიდ საერთაშორისო გამასწორების მქონე კომპანიასთან როგორიც არის это تصамқвани компания аммимართულებით საერთაშორისო კომპანია смартмаტეკი რომელსაც 30 ზე მეტ ქვეყანაში 115 ზე მეტი არქივების модерნიზების გამოცდილება გააჩნია მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში კანადაში ალბანეთში belgiaში იტალიაში ბულგარეთში ჩვენს მეზობელ სომხეთში და კიდე მრავალ ქვეყანაში ეს ეს რა თქმა უნდა ეს ერთობლიობა ჩვენ გვვაძლევს იმის შესაძლებლობას რომ ერთობლივი ძალისხმევით ამ საერთაშორისო ვენდორ კომპანიასთან მაღალ პროფესიულ დონეზე ევროპული და საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით ჩავატაროთ არჩევნები და ამის გარდა ასევე პროცესში ყვა უზრუნულო ყფილი არის გადათulis კომპონენტი რაც ნიშნავს იმას რომ სადაც კი აპარატები იქნება ყველგან მოხდება შედეგების გადათო მიუხედავად ჩვენიერ ზემოხსენებული გარემოებებისა რომ მათ შორის ფილიპინები სადაც 67 მილიონზე მეტი ამომრჩეველი არის და თითქმის დაახლოებით იდენტური ტიპის აპარატებს იყენებენ და უზუსტობას არ ქონია ადგილი. ჩვენი მერ ჩატარებული შვიდი პილოტი სადაც ფაქტობრივად ხელਿਤ გადათვლილი და აპარატის მიერ დათვლილი 1:1-ში ემთხება ერთმანეთს, ხო? მაგრამ მიუხვედავთ ამისა რომ ამომრჩეველმა მიიღოს ეს ყველაფერი, ამომრჩეველმა თავად ნახოს. როგორ მუშაობს, როგორ ფუნქციონირებს, როგორ ადმინისტრირებს პროცესი რომ კიდევ ღია არის და ის რომ აპარატის დათვულს თუ ვიღაც ареندობა ხელით მოხდება კიდევ გადათვალ და ხელით დაიწერს 17 კომისიის წევრი საიდანაც ასევე კიდევ ერთხელ უნდა შევახსენოთ ჩვენს მსმენელს რომ 17-დან 9 არის პოლიტიკური პარტიების მერდანიშნული, აქედან ერთი არის მხოლოდ მართველი პარტიის, რვა არის ოპოზიციური პარტიების, დაназначений რვა არის პროფესიული ნიშნით არჩეული წევრები, დამკვირებლების კოლავ პროცესში უძნო ყופელია, მედია, რომელიც გააშუქებს კენჭისყრის დღეს, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები, როგორც ერთ-ერთი დამატებითი შე შესაძლებლობა იმისა, რომ თავიდან იქნეს არიდებული შესაძლო თეორიული რაიმე ტიპის маниპულაციები და ამასთანავე ყველაზე მნიშვნელოვანია მთავარი, რომლითაც ჩვენ პასუხობთ ვენეციის კომისიასა და ევროსაბჭოს სახმცვანელო პრინციპებს, როდესაც ტექნოლოგიებს დანერგვა ხდება ვერიფიკაციის აპარატის შემთხვევაშიც და ხმების მთვლელი აპარატის შემთხვევაშიც, ჩვენ უზრუნოყოფილავს ქაღალდის კვალი, ეგრეთ წოდებული paper trail, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს იძლევა აუდიტირების შესაძლებლობას, გადამოწმების შესაძლებლობას და ნებისმიერ პროცესში ასეთი მткиცებულების არსებობის შესაძლებლობა თავის მხრივ კიდევ ამ პროცესის უтყუარობაზე, გამართულობაზე, სიზუსტეზე და გამჭვირვალობაზე მიუთითებს, რაც არის ასევე დამატები თი მექანიზმი იმისა, რომ იმისა, რომ გადამოწმდეს თქვა ეს შედეგებს ეხება, ამ უმშოველთა სიას ეხება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამასთანავე უნდა აღინიშნოს, რომ არც ერთი აპარატი ერთმანეთთან დაკავშირებული არ არის, რაც ასევე კიდევ ერთხელ ხსნის იმ თეორიულ მანიპულაციებს, რომელიც ჩვენ ბოლო პერიოდში ე შევიტყვეთ ამ საკითხთან მიმართებაში და რა თქმა უნდა ის რომ შემჭიდროვებულ ადებში უშუალოდ შემჭიდროვებულ ადებში შედეგების გადმოცემა ხო პირდაპირ საარჩევნო კომისიების გავლით შედეგები პლანშეტების მეშვეობით როგორც ტრადიციული საარჩევნო უნებიდან ასევე მოდერნიზებული უნებიდან მოხდება პირდაპირ ცესკოში გადმოგზავნა რაც მნიშვნელოვნად შეამცირებს დროს შესაბამისად ორი სიტყვით რომ შევაჯამო თვითონ საარჩევნო ადმინისტრაციისვის ალბათ ხედავთ თუ პროცესუალური კუთხით იზრდება, გარკვეულწილად დატვირთვა და სამმუშავები, ამომრჩევლის ხალხსაზრისით და ზოგადად საზოგადოების და ჩართული მხარეების ხალხსაზრისით იზრდება კიდევ უფრო მეტად საჯარო ხდება პროცესი და კიდევ უფრო დამატებითი მექანიზმები შემოდის გადათulis, ღიაობის, ამორჩევלתა რეგისტრაციის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, კომისიის წევრებისთვის გარკვეულწილად მსუბუქდება გარკვეული პროცედურები თვითონ სა bầuნო საარჩევნო კომისიის შემთხვევაში, მაგრამ ასევე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თვითონ ამორჩევლისთვის მაგალითად უშუალოდ მის მიერ განსახორცებელი მოვალეობის კონტექსში არაფერი არ იწולה არსებითად გარდა ერთი საკითხისა რომელიც ეხება საარჩეო სუბიექტის თვის თავისი ნების გამოხატვის საკითხს თუ აქამდე ტრადიციულ შემთხვევაში დღეს როგორც არის, უნდა შემოგვეხაზა ან სხვა ფორმით გამოგვეხატა ჩვენინება, ასეთ შემთხვევაში კანონი იმპერატიული და კატეგორიული არის, უპირველეს ყოვლისა აპარატი არის კატეგორიული, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ ხოლო საარჩენო სუბიექტის გასრული არსებული წრის დაფერადება უნდა განხორციელდეს და მხოლოდ ერთგან უნდა განხორციელდეს იმის ისრომ მის მიერ გამოხატული ნება იყოს ჩაითვაოს. რა თქმა უნდა ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს ყოველის კომპონენტი როズ რომელიც უძნობ ყავს ხმის ფარულობა, ეს გახლავთ ერთ-ერთი ფუნდამენტური და მნიშვნელოვანი საკითხი და შესაბამისად იმ შემთხვევაშიც ბოდიშის მოხდი ცოტა გამიგზო და მაგრამ ერთსაც დავამატებ მნიშვნელოვანი საკითხია მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პასუხისმგებლობა არის, რომ ჩვენ ცენტრალურათ უზრუნველყოთ ამორჩეველთა ინფორმირება, საახლეების შესახે პროცესის შესახેფ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმ შემთხვევაში თუ ამორჩეველმა ამორჩეველამდე ვერ მივიდა ეს ინფორმაცია მე მიღო ჩვენს მიერ გავრცელებული ფლაერი, რომელსაც 2024 წლისთვის კიდევ უფრო ფართო მასშტაბიანად მოახდენთ მას გავრცელებას, არ მოусმინა რადიოს, არ უყურა ტელევიზორს, არიყენებს სოციალურ ქსელებს, ასე შემდეგ, წარმოებულ ბიულეტენზე მოთავसवული იქნება ინსტრუქცია, წარმოებაში გამოკრული იქნება შესაბამისი ინსტრუქტაჟი მომჩევლისთვის და ამასთანავე registratori არ გადასცემს ამ მომშეველს ბიულეტენს მანამ თან ამ არ გააცნობს ამ წესს და ასევე სასწვლად არ გააფერადებინებს ამ წესს და არ მოახდენს მის ადგილზე ინფორმირებას. აი ამ ესე რომ ვთქვათ, გარკვეულად უმნიშვნელო საიახლის შესახებ, რომელიც წვილების შესახებ, რომელიც უშუალოდ ამ მომშველს ეხება. შესაბამისად, ამ კუთხითაც კი შესაბამისი რისკები დაზღვეული არის, რაც ჩვენ გვვაძლევს იმ შესაძლებლობას, რომ თუ რაღაც აი ამ ინფორმაციის ბოლომდე ვერ მიყანა დაყوانی შემთხვევაში, ეს საკითხებიც ამგვარად იყოს გადაზღვეული. რომ წელიწადსა და ერთვეში გამოצდის ჩაბარება წარმატებით მოუწევს ცესკოს თუმცა საკმაოდ ნიშნალური პროცესების მონსტრე გავხდებით ალბათ პოლიტიკური თვალსაზრისით და არდა ვიწდეს ამასობაში ჩვენს სპენელს დამაყურებელს რომ 1 ოქტომბერს საქართველოს პარლამენტის შუალედური არჩევნები არის გორში და კასფში და გურჯანში მერის რეკარეში არჩევნები ასე რომ მიაქტიურეთ გამოიყენეთ თქვენი კონსტიტუცით მონიჭებული უფლება მიეცით ხმა და მიიღეთ ამით მონაწილეობა ქვეყნის წინსვლაში თავის მხრივ ცესკო ვისაუბრეთ ამაზე, შეეცდება რომ მაღალ პროფესიონალურად გაგიწიოთ ხარდაჭერა და მომსახურება, რომელიც აბოლოვო ჯამში შედეგების დროულობას და მის ადეკვატურობას უზრუნველყოფს. დიდი მადლობა გიორგი კალანდარიშვილი ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარესა უბროდა პირდაპირეთეში და ჩვენ შევეხეთ იმ მნიშვნელოვან საკითხებს, რომლებიც გახლავთ ჩუალედური არქივები და ელექტრონული ტექნოლოგიების დანერგვა.